მარტივია ქიმიური შენაერთის აღმოჩენა ორგანიზმში წყალში ფერადი შხამის გახსნა დასაპყრობა ჩვენი თავის ჰეი გადახდა რამოდენიმე ლარის სამიერი სიამონებისთვის და შაქრის ზედმეტი დოზა მისაღებად არა ბუნებრივი რეაქციისთვის ჩვენი ორგანიზმი ვეღარ იბრძვის და ის ტკივილს განიცდის წაშლილი მოვლენები ჩვენი თავიდან დილის შვიდ საათზე ფეხზე ყოფნა ჭიქაწყლის მიღება ანტიდოტა ძისხივთან ერთად გასეირნება ნამდვილი ნეტარების მიწიდან აღმოყრა სანამ ქალაქი რეაქციაში არ მოყვა რკინის კონსტრუქცია ოთხ ბორბალზე შეცვალე ორად სკეიტად ან ლოდბორდად საქმეზე ადრე და დამიჯერე არ დააგვიანებს ან დროის მართვის ნიც განავითარებ სუნთქვის გამარტივებასაც შეამჩნა მიატოვებ ბრძოლა სხვასთან შენთავს მოუარე სისტემა ხედავ ბევრს ვერაფერს გაძლევს ის პირიქით მოქმედებს ნამდვილ და წმინდას გართმევს შენ შეიძლება ხელი შეწყობას ეხლა ვერ ამჩნევ მაგრამ 22-ის ვარ და ვხედავ როგორ მაჩვენ თვითმყოფობას არ ვაპირებ 40 წლის ასაკში მოვკიდო ხელი აბებს და გადარჩენა დავაბრალო მედიკამენტს და ვსმენ რომ ანახებს რეალობის აღმას ბეცნობიერად აქცევს კონსტრუქციებს ვინის ფაზებს პირიქით მოვლენებს თავის სასარგებლოდ ალაგეს ფიგურებს ჭადრაკის დაფაზე ახალ მითითებებს აზვეს ბოლო იმედს გაცნობს თავის რეალიზებას ნულა ჩვიწრეს ცეცხლის ციკლად აქცევს წყლის ბოლო ფინჯანს ასე რომ დღეს დამშვიდობებას ვარჯიშ დუმნის წრეზე შეეცადე ბურთის გაგორებით სახში ასვლით და წიგნის გადაშლით ისწავლე ღამის სწორად გამოყენება თერთმეტზე შეხვდის შესამყაროს და იფიქრე შენი ცხოვრება შენ თვითონ როგორ უნდა მართო სანამ სისტემამ ბოლომდე რობოტად არ გამცნო ხვდები ამის გაკეთება მარტო რთულია მაგრამ წმენით და მონდომებით მარტივია ჰეი